სადაც მე ვხვდები ჩემს მხარდამჭერებს და ვიძახი საქართველო უპირველეს ყოვლისა. ამას ვერ წაშლი. არა, ეს უკვე დაწერილია. ამას ვერ წაშლი, მე ჩამჩურჩულებს ჩუმად ილია. ამას ვერ წაშლი, ეს დიდი საქმე ჩვენი შვილია. ეს გზა სიწმინდის სიმართლის ძარღვით გათელილია. შენ ხარ ის კაცი ამდენი ხანი მე რომ ვარჩიე. მამულის რწმენის სადღე გრძელოდ რომ ავარჩიე. არ დაუტოვო საჯიჯგნად ერი ვიღაც კაცჩიებს. ტყუილ მართალი ეხლა ამ წუთას აქ გაარჩიე. არ დავიჩოქებ თუ გინდ დამშანთონ მე სატანებმა. ვერ დამამონონ ძვრაც რომ დაიწყონ მიწის ქანებმა. ვერ დამაძინონ რომ შემილოცონ მე შამანებმა. მამულზე ფიქრში სიკვდილმაც კი თავი მანება. ოღონდ ქვეყანამ ერმა ჩემმა არ მიღალატოს. ოღონდ ზნეობამ პატიოსნებამ ცოტა იმატოს. ოღონდ დედებმა მომავალი შემოგვიმატოს დანარჩენს ვიზამთ. საქართველომ რომ მოიმატოს. ჩვენ ავაღელვებთ ტალღას მართალს, მართალს სიწმინდის. ჩვენ ავაღელვებთ ტალღას მაღალს ნამუს სინდისის. ჩვენ ავღელდებით რომ დასაწმინდას ტკბილად ეძინოს. ჩვენ დაუბრუნებთ დაკარგულ ჯვარსაც თვით წმინდა ნინოს. მან მოიწმინდა ბებერი ცრემლი, ცრემლი ციური. მიწიდან ვაჟა მეფერება ვეფხვი მთიული. ჯერ არ გამქრალა არწივების ძალა